მოგვითხრათ თუ შეგიძლიათ ლექტორის გვარის დასახელებას არ გთხოვთ საერთაშორისო სამართლაში ნიშანი რა ყავდათ? არ ვიცი წერია და ნახეთ. ხო და ნახეთ რა, ანუ ხო არ გეზარება, სუ არის რაღაცა 15 საგან ჩამოთვლილი ხო? თქვენი მითხარით რა მიწერია არ მახსოვს. სამიანები მყავს სამწუხაროდ. კარგი, ბატონო შალვა, ანუ რატო ვერ პოულობთ, იცით? საერთაშორისო სამართალს საერთოდ არ სწავლობთ თქვენი დიპლომის შესაბამისად? საერთოდ ფიგურებს მაგ ეგ საგანი.